თბილისში ოფიციალური ვიზიტით ერევნის დელეგაცია იმყოფება გიგი უგულავამ თავის კოლეგასთან ერთად ავლაბარში მდებარე სომხური ეკლესია მოინახულა, რის შემდეგაც გიგი უგულავამ და ტარონ მარკარიანმა ფონიჭალაში მდებარე მინის გადამამუშავებელი საწარმო დაათვალიერეს. საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი და თანამედროვე ტექნიკით აღჭურვილი საამქრო ქართულ-სომხური ინვესტიციით შეიქმნა. დღესვე თბილისის მერმა სომეხ კოლეგას განახლებული ძველი თბილისი დაათვალიერებინა. ქვეყნებს შორის ურთიერთობა სწორედ ამის განიძოვება, თუ რამდენად შესაძლებელია ინვესტიციების ურთიერთგაცვლა და ამ თვალსაზრისით მე მიხარია, რომ სომხეთი ძალიან აქტიურობს საქართველოს მიმართებაში, ვაჭრობაში, ქარხნების და საამქროების გახსნაში და ამ ინვესტიციებს ბუნებრივია მოაქვს ჩვენი მოქალაქეების დასაქმება. ქალაქებს შორის ურთიერთობა უკვე დიდი ხანია დაწყებულია. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ქართული მეწარმეები საწარმოებს ერევანშიც გახსნიან და ჩვენი თანამშრომლობა ამით კიდევ უფრო გაღრმავდება.